მოცემული გვაქვს ესეთი მონაცემები და ამ მონაცემების მიხედვით უნდა ვიპოვოთ რიცხვების მიხედვით უნდა ვიპოვოთ საშუალო არითმეტიკული, მედიანა და მოდა. ამას საშუალოს ეძახიან, მაგრამ ნიშნავს საშუალო არითმეტიკულს და როგორ გამოვთვალოთ საშუალო არითმეტიკული. ეს რიცხვები უნდა შევკრიბოთ და უნდა გავყოთ რიცხვების რაოდენობაზე. მოდი შევკრიბოთ, დავწეროთ საშუალო არითმეტიკული. უნდა შევკრიბოთ 23-ს დავუმატოთ 29, პლუს 20, პლუს 32, პლუს 23, პლუს 21, პლუს 33 და პლუს 25. და ნუ გავყოთ რაოდენობაზე, ეს არის დავთვალოთ რამდენი რიცხვია, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8 რიცხვი გვაქვს. ამიტომ გავყოფთ 8-ზე. მოდი დავთვალოთ ეხლა ზედა ნაწილი, გამოვიყენოთ კალკულატორი, გვექნება 23-ს დამატებული 29, დამატებული 20, 20, პლუს 32, პლუს 23, პლუს 21, პლუს 33 და პლუს 25. ეს უდრის 206-ს, გვექნება ესე იგი 206 გაყოფილი 8-ზე. მოდი გავყოთ 8-ზე და გვექნება 206 გავყოთ 8-ზე და მივიღებთ 25.75-ს. ანუ ეს იქნება ჩვენი საშუალო არითმეტიკული 25.75. ნუ ეს არის ერთ-ერთი გზა, ანუ ერთ-ერთი გზა იმისთვის, რომ ვიპოვოთ ეს ტენდენცია, ვიპოვოთ საშუალო რიცხვი. ნახოთ როგორ გამოვთვალოთ მედიანა. რადგან იმისთვის რომ გამოვსახოთ მედიანა, უნდა დავაწყოთ ეს რიცხვები უმცირესიდან უდიდესამდე. ესე იგი უმცირესი გვაქვს 20, გვაქვს შემდეგ 21, გვაქვს 23, 23 გვაქვს, თან ორჯერ გვაქვს 23, გვექნება 23 და 23, შემდეგ არის 25, გვაქვს 29, შემდეგ არის 32 და არის 33. და უნდა ვიპოვოთ რა არის შუა რიცხვი, რაც ამ რიცხვებს შორის. ვაგრძელებთ დათვლას, აქაც რა თქმა უნდა გვაქვს 8 რიცხვი. იმისთვის რომ ვიპოვოთ მედიანა ლუწი რაოდენობის რიცხვებში, უნდა ავიღოთ მათი შუა ორი რიცხვი და ვიპოვოთ მათი საშუალო არითმეტიკული. ანუ ეს ორი რიცხვი უნდა ავიღოთ 23 და 25, იმიტომ რომ 23-ზე მეტი არის 4 რიცხვი და ნაკლები არის 3 რიცხვი, 25-ზე მეტი არის 3 რიცხვი და ნაკლები არის 4 რიცხვი. ამიტომ ამ ორი რიცხვის საშუალო არითმეტიკულს გამოვთვლით. 23-ს დავუმატებთ 25-ს და გავყოფთ 2-ზე. 23 პლუს 25 არის 48, გავყოთ 2-ზე არის 24. ამ შემთხვევაში მივიღეთ საშუალო არის 24. ნუ მედიანა იქნება 24, ეს იქნება შუა რიცხვი. კიდევ ერთხელ ეს არის ერთ-ერთი გზა ვიფიქროთ ამ ტენდენციაზე. ამ შემთხვევაში გვქონდა 25.75 საშუალო და ამ შემთხვევაში გვაქვს 24. მოდი კიდევ ერთი გზა განვიხილოთ. ეს იქნება მოდა. მოდა ამ შემთხვევაში არის ის მონაცემი, ის რიცხვი, რომელიც ყველაზე ბევრჯერ გვაქვს მოცემული. გვაქვს ესეთი 23, გვაქვს ორჯერ მოცემული, ამიტომ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოდა არის 23. ეს ნაჩვენები არის ორჯერ, ყველა სხვა დანარჩენი არის ერთხელ. მოდა არის 23.